ნებისმიერი საუბარი დღეს ადგილობრივ არჩევნებზე და გადატანა მეორე საკითხად ახალი არჩევნების და პოლიტპატიმრების გამოშვება არის ბიძინა ივანიშვილის სცენარი. კაცო, ევროსაბჭოს კონგრესმა გვითხრა, დაივიწყეთო ეხა ადგილობრივი არჩევნებიო და საერთოდ რეკომენდაცია მოგვცეს, რომ იქნებ გადადოთ ეს არჩევნებიო და ჩვენ რატო ვიწყებთ ეხლა ამ არჩევნებზე გაუთავებლად ლაპარაკს? პოლიტიკური პატიმრების გართავისუფლება, ეს არის ჩვენი დღის წესრიგი. სხვა რამის შემოტანა დღევანდელ დღის წესრიგში არის ქართული ოცნების წისქვილზე წყლის დასხმა. თვითონ თვითმმართველობის თემის გააქტიურება ქართული ოცნების მხრიდან არის პროპაგანდისტული მიზნით გამოყენებული. ადგილობრივი არჩევნები ვერანაირი ფორმით პოლიტიკური კრიზისის განმუხტვას ვერ მოახდენს. მანამ სანამ ეს პოლიტიკური კრიზისი არ დამთავრდება, არავითარი სხვა არჩევნები ამ ქვეყანაში არ არსებობს. უბრალოდ არ არსებობს. არ არსებობს არც თვითმმართველობა. ეს აწყობს მხოლოდ ქართულ ოცნებას. კითხვაზე ვის აწყობს, მიიღებს თუ არა პარლამენტის ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობას, მე პირდაპირ გეუბნებით, რომ ბიძინა ივანიშვილს და ქართულ ოცნებას არანაირ შემთხვევაში არ აწყობს, რომ აიღეთ Chat GDP ან ნებისმიერი ხელოვნური ინტელექტი და ჩაწერეთ აი ეხლავე მაგალითები მოგცეთ ბოიკოტს, საარჩევნო ბოიკოტს, რომელ ქვეყანაში მოუტანია შედეგი. არ მოუტანია. არჩევნებში არ უნდა მიიღოს ოპოზიციამ მონაწილეობა, არ უნდა გაუმართოს ბრძოლა. არჩევნები არის ბრძოლა ამ შემთხვევაში. ჩვენი ამოცანა არის, რომ ყველა შესაძლებლობა, მათ შორის ეს ადგილობრივი არჩევნები, გამოყენებული იქნას რეჟიმის დასაზიანებლად. არ დაუთმოთ უბრძოლველად არც ერთი ადგილი. ეს უნდა იყოს ამოცანა. აბსოლუტური უმრავლესობა ემხრობა თავისი სასურველი პარტიების ნახვას არჩევნებზე. ეს მოცემულობა. ეს არ ნიშნავს იმას, რომ თვითმმართველობის მანდატებისთვის, საკრებულოების ადგილებისთვის იბრძვი. ეს ნიშნავს, რომ იბრძვი უკეთესი მომავლისთვის და ყველა ხაზს იყენებ საბრძოლველად.